იც გამარჯობათ, მოგესალმებით. მოხარული ვარ, რომ სუმო ესე პოპულარული გახდა. მე ვარ გაგამარო. მინდა რომ ჩვენ ხარეში საქართველოსში ბევრი წარმატებული სპორტსმენი იყოს ყველა სახეობაში და მინდა რომ ახალი სუმოისტებიც ჩამოვიდნენ იაპონიაში და გააგრძელონ ჩვენი დაწყებული საქმე. და ყველა მაგას მინდა წარმატება უსურო. არმოშობით ვარ იმერელი და ხარაგაუში სამპოფი ვარ, დევებ თანაც სამპოფი ვარ და რა ვიცი, მხარული ვარ რომ ესეთი სახეობაში ასეთ სუმოში ტარდება შეჯიბრი და წარმატებებს გისურვებ ყველა თქვენ თვითაგანს. დიდი მადლობა. იო.